მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც ყოველდღიურად გვაქვს შეხვედრა და გიშლით საჯაროთ ტაროს და გაწვდით ინფორმაციას. დღეს მინდა გესაუბროთ ასე თემაზე. როცა მომავლის იმედი გადაგეწურათ და სახით ჩამოგდირით. რა მოიჩქარეს, რა სიკეთე მოიჩქარეს თქვენკენ სინამდვილეში? რაც თქვენ ჯერ არ იცით, აბა მოდით ნახოთ. რაც თქვენ ჯერ არ იცით, მაგრამ ტარო მიცის. ნახოთ აბა. რაც თქვენ ჯერ არ იცით. ნახოთ, რა სიკეთეები მოიჩქარეს თქვენს ცხოვრებაში. დაარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყუთი ადამიანი, ვისედაც რეზონირდება. ანდა თუნდაც არ რეზონირდეს, არ მიესადაგოს თქვენ სიტუაციას. ის პროგრამა, რომელიც შედგება აი ამ არკანებისგან, ეს ბედნიერი წარმატების მომტანი პროგრამა, დაასკრინეთ, შეინახეთ და დიდი ალბათობით არის იქნება შანსი და პერსპექტივა, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. ნუ გაუშვებთ ამ შანსს ხელიდან. დარჩით, მიყურეთ, მისმინეთ. აბა ნახოთ ახლა, როცა მომავლის იმედი არ გაქვთ და სახეც ჩამოგდირით, ასე ვთქვათ. რა სიკეთეები მოიჩქარეს თქვენკენ? რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის? კარგი. რაღაცა იწება, რაღაცაზეა საუბარი, თითქოს რაღაცა საქმეზე. ეს არის საქმიანი არკანი, ვიღაც ადამიანთან ერთად გინდათ საქმის წამოწყება, ან შეიძლება ახალი სამსახურის იმედი გაქვთ. მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ, რომ იმედი გადაგეწურათ, ხო, უკვე. ნახოთ აბა. ნახოთ იმედის გადაწურვის შემთხვევაში რა ინფორმაცია მოდის თქვენთვის. ნუ ხართ ასე დათრგუნული, გაიღიმეთ, პოზიტიურად განეწყვეთ, იმედიანად განეწყვეთ. ეს არის დესტრუქციული არკანი და თქვენი ემოციები ასახა ეხლა ამ არკანმა. ეს არის დესტრუქციული არკანი, ემოციების გარღვევა. ნახოთ აბა, არ გვინდა ჩვენ ეს დესტრუქციული ენერგიები. ნახოთ რა ხდება. ეს წარსულში გავუშვათ და დავიწყეთ. მომავლისთვის ფიქრი. მომავლისთვის ფიქრი. ხუთი არის კვერთხები ჩანს. ხუთის კვერთხები, ეს არის თქვენ გაგიჩნდებათ რაღაც ისეთი მუხტი, რომ მაინც, ხო იცით, მაინც ცოცხალი ადამიანი მაინც ფიქრობს თავის გადარჩენაზე, სიცოცხლე ტკბილია, ხო ესია. და მართლაც, აი ნახეთ, ათიანის აგური ამოდის. აგურების ათიანი, ეს არის წარმატებული არკანი, რომელიც თქვენ გელოდებათ, რაღაცა მოგება, წარმატება, აი რაღაც გზის გაჭრა წარმატებისკენ, გესმით, შემოსავლისკენ, რაღაც ფინანსური შემოსავლებისკენ. ეს კარიერაზე ვსაუბრობთ, მერე გადავალთ ფინანსებზე. აი ნახეთ, სამი გულების სამიანი. ზედა ორი გული არის წაღმა მდგომარეობაში, ქვედა არის ესეთ ამოყირავებული, ხო? თასების სამიანი. ეს არის რაღაცა წამოწყება, ახალი საქმის წამოწყება, რომელიც ჩასახავს თქვენში იმედს, იმედის ნაპერწკალს და ასეც იქნება, იმიტომ რომ აქვე წარმატება ჩანს. აბა ნახოთ ამ საქმის წარმატებულად განვითარების პერსპექტივა. წარმატებულად განვითარების პერსპექტივა. ნახოთ. ქალბატონი ჩანს ძალიან კარგად თქვენ ცხოვრებაში. ვიღაც ქალბატონი გვერდში გიდგათ. მე მგონი ეს გაშლარი მამაკაცისთვის თუ არ ვცდები. იმიტომ რომ ქალბატონი დგას ძალიან კარგად თქვენს გვერდით. დაინახეთ. თქვენს გვერდით და გბალეში გობთ, რომ ქართულად როგორ ვთქვა. აი მხარს გიჭერთ, რა ვიცი, თქვენთან ერთად არის, გამშვიდებთ, გაწყნარებთ. ამ საქმეში თქვენ როგორ ხედავთ, როგორ ხედავთ აბა ტარო? ამ საქმეს, ამ მიმართებაში როგორ ხედავთ? თქვენი განცდები ჩანს, თქვენი ნერვიულობა ჩანს, სანამ რაღაცას დაინახავთ, სანამ შედეგს დაინახავთ. აი ძალიან ჩქაროთ. ჯერ ხო ისეთი სიტუაცია ქონდათ და შეიძლება ეხლაც გაქვთ, რომ იმედი გაქვთ დაკარგული, ხო? იმედი ჩანს დაკარგული გაქვთ. ანუ საუბრობ ჩვენ ამ თემაზე ზუსტად, როცა მომავლის იმედი
Sakit çamuk dirit, rastik etmo içkaris. Tuğ kuara pes imedi arakat ko. Gamus te var, gaza şansı da mere isev nervi ulakt. Ra aris, şansı ro gamus te var. İri kitun agağe xarde te pozitif itun da ayvsot. Çıxıyanız kvertxe biçan sakuk etkeni aktiv oba çans, aktiv oba çans, zaliyan kargi da nugeşiniyat. Undoblat xartragat sakmis mimart. Nugeşiniyat est kveni sakmia. Tkveni sakmia gadadgit nabici tamamat. Tkven tsarmateba gelodebat mak sakmeshi. Mimdinareobs sajaro gashla. Ay naxet. Tkveni kmaqopileba chans. Am sakmesan dakavshirebit. Kmaqopileba. Am sakmestan mimartebashi tkveni harmonizirebuli damokidebuleba chans. Naxet, sakmeshi gamarjveba meti ragindat tuzis jvari. Finansori mimartulebit tkven gelodebat gamarjveba. Ay visats magalitad momavlis imedi ara aks da sakhets chamostiris. Rasikete moichkaris, ay esikite moichkaris. Ay naxet. Ekhla me amokripav ameps da gachvenebt. 1 2 3 ay ძალიან კარგი არკანია სამიანების ეს არის ზეიმი სულიერი ზეიმი დიდი მხიარულება დიდი პოზიტივი ეს ხო საერთოდ ტულზე არის დაწყება რაღაც ახალი დაწყება და იცით როგორ დაწყება რომ უკვე ჩანს რაღაც ისე ჩანასახშივე რომ კარგი გაგრძელება ექნება ხო გესმით აი ნახეთ კიდევ როგორი არკანია მოვიდა 10-იანის მონეტების 10-იანი Ay dabal arkanep şes olazı mağalıya. Atiyanis monetebi. Ay şekil kliyat eklaiz daskirin ota şey inakot. Orit uzi. Samiz guli. Da atiyanis monetebi. Şekil kliyat daskirin ot. Şey inakot. Esari soğuz ay gzam gulevi tüpentviz. Romi gud zarmatebuli. Kariyeruli tfalsazrisit. Modi tekla mogle çevi gitkot. Tüken spirat sakit kriptan da gavşirebit. İmidon bom. Adamiyelebi marto finansebzi arariyan kolme ese imed gatsroebulebi da marto finansebtan dakavshirebit ara aqt saket momtirali kho ro imedi agar aqt ragatsa sheilba pirad urtiertobasan dakavshirebitats kondet eseti damokidebuleba saket chamostirot tkhoes kho esia ragatsa dartshi emotsiuri gargveva stresuli mdgomareoba depresiuli mdgomareoba ნახოთ, პირადი ურთიერთობები. Როგორ ხედავს, როცა მომავლის იმედი არ გაქვთ და სახეთ ჩამოგდერით, რა სიკეთე მოიჩქარის თქვენთვის პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ვისაუბრეთ კარიერაზე, ბიზნესზე, ფინანსებზე, ახლა გადავიდით პირად ურთიერთობაზე. Ნახოთ, როგორ ხედავს კარტი თქვენს პირად ურთიერთობას და ამოვიდა ორი ადამიანის შეხვედრა. Şeyleba ეს თქვენგან გასული პარტნიორის დაბრუნებაც იყოს, ან შეიძლება ახალ ადამიანთან შეხვედრა. Ან შეიძლება იცით რა, დიდი ხნით რომ იყავით და უშოთ მარტო ხო და აი გამოჩნდა ბედი. რაღაც ესეც შეიძლება განვიხილოთ აი ეს ინფორმაცია. ხო ეს არის საჯარო გასვლა და მე არ ვიცი თქვენ რას განიცდით აი ამ დამოკიდებულებას. Amasdan dakavshirebt pirat urtiertobasdan dakavshirebt gasulia tkvengan pirovneba tu sardot arts iqo tkventan khom gesmit ais nuansebi me ar vitsi tkveni nakhot aba ramoqveba am urtiertobas am urtiertobas moqveba amasdan dakavshirebit saubari შეხვედრა გზა საღამოს გზა გასეირნება რვიანის გულები სასიამოვნო რომანტიული გასეირნება ოთხიანის გულები ჰარმონიული ურთიერთობა გაგება მესამე პიროვნება ჩაერთვება ამ ურთიერთობაში მესამე როგორც ხელისშემშლელი პიროვნება ხელი შემშლელი ჩემოკარგებო ქალბატონი ვიღაც ქალბატონი აი რომელიც ამღრევს აი ამ ურთიერთობას ხელს უშლის რაღაცნაირად არ უნდა რომ იყოთ ერთად თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა
თქვენ გამოჩნდით ესეთი შავგვრემანი ქალბატონი, შეიძლება შავგვრემანი იყოს და ქერად კონდით შეღებილი, მაგრამ მაინც შავგვრემანად ამოდის. რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები. აქ ჩანს ესეთი მოვარდნილი ბედნიერება. მოვარდნილი, აი რაღაცა სწრაფად რო გამოჩნდება მოწმენილ ცაზე, აი ესეთი ბედნიერება. ამ ბედნიერებას ჭირდება განვითარება. აბა როგორ შეძლებთ თქვენ ამ ბედნიერების დროულად დანახვას და დროულად საჭირო ქმედებებით, აი ასე ვთქვათ, გაგრძელებას, განვითარებას. აბა ვნახოთ. კი ბატონო, შვიდიანის გულები ჩანს, შვიდიანის თასები. ცოტა არ იყოს ოცნებებშიც, ოცნებობთ, იმიტომ რომ პიროვნება, რომელიც გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, არის მეტად სასურველი თქვენთვის. და ათიანის ხმლები, არა, უგაცავთ, ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები. ეს არის ძალისხმევა, ენერგია, აი რაღაც ძალიან დიდი ენერგიები ჩანს აი ამ არკანში, ესა დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი ჯვრების მასტი. ეს არის ათიანის ჯვარი, არის საუბარი ამ ურთიერთობაზე და არის ენერგია. არის ენერგია, მონდომება, რომ ეს ურთიერთობა განვითარდეს. ისევ შვიდიანის მონეტები ჩანს, ღვთისმადლი. შვიდიანის მონეტები. არა, უგაცავთ, ღვთისმადლი, შვიდიანის მონეტები არ არის. ეს არის რაღაცა ურთიერთობის, ხანგრძლივი ურთიერთობის მერე. აი გინდათ რომ დროულად მოხდეს რაღაც, აი თქვენი დაოჯახება თუ რაღაც, გინდათ რომ დროულად, მაგრამ რაღაცა დროში გაიწელება ეს, ხო? აბა ვნახოთ პერსპექტივა თქვენი დაოჯახების ამ პიროვნებასთან. ვაუ! ტუზის მონეტები. ისე აგისრულდეთ ყველაფერი, როგორც აი ხლა ეს ასრულდა, აი აქ. დაოჯახების პერსპექტივა, ტუზი, ეგრევე ამოვიდა. ბედნიერების არკანი. და მოდით ახლა ძალიან მოკლედ შევეკითხოთ, სამი ბედნიერი არკანი მინდა თქვენთვის შევადგინო პროგრამა და ასე მოვრჩეთ საუბარს. მომავლის იმედი არ გაქვთ და სახეც შემოგტირით რა მოიჩქარის, რა სიკეთე მოიჩქარის თქვენთვის. ერთი, ორი, სამი. რომანტიკული ურთიერთობები, შვიდიანი თასები, ოთხიანი თასები ამოვიდა. შვიდიანის თასები, ეს არის უფრო ოცნებები, ოცნებები რომ იყოს ყველაფერი კარგად და იქნება სტაბილური, კარგი ურთიერთობა. ოთხიანის თასები, სტაბილური და კარგი ურთიერთობა. საღამოს გზაზე. აბა ვნახოთ კიდევ პერსპექტივა, მოდით თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენ ორნი ჩანხართ. თქვენ ორნი ჩანხართ და ცხრიანის მონეტები. აქ ჩანს კიდევ ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. აი ნახეთ თქვენ ორნი. ამ ურთიერთობაში მოიაზრება კიდევ რაღაც ფინანსური ურთიერთობის და ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. თქვენ თუ ერთად იქნებით, ხო? აი თქვენს გაგიუმჯობესდებათ ფინანსური მდგომარეობა. რამდენჯერმე ამოვიდა ის და არ მინდა, არ ამოვიყვან. იმიტომ რომ მიყურებს ახლა ბევრი ადამიანი მე. შვიდიანის ხმლები, არა, შვიდიანის კვერთხები ამოვიდა. შვიდიანის კვერთხები, რაღაც ისეთი ენერგიული, პაჟის მონეტები ამოვიდა და ტუზის გული ამოვიდა. შვენიერი არგანები ამოვიდა. აქ ჩანს, აი ნახეთ, თქვენი პარტნიორი, ტუზის გული, ესე იგი, ეს არის ქორწილის ჯვრის წერის არგანი. და შვიდიანის, ну, რაღაც საქმიანი საუბარი, აი ამ საქმესთან დაკავშირებით, დაოჯახებასთან, ამ რაღაც საორგანიზაციო, აი ქორწილთან, ჯვრის წერასთან, ხელის მოწერასთან დაკავშირებული რაღაცა საუბარი.
და ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი სამი არკანი ამოვიდა თქვენთვის. Როცა მომავლის იმედი არ გაქვთ და სახეც ჩამოგტირით. რა სიკეთე მოიჩქარეს თქვენთვის? თქვენთვის მოიჩქარეს სიკეთე როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე პირად ურთიერთობაში სიახლეები. ასე რომ, არ გინდათ დარდი, გაიღიმეთ, ყოველთვის არის გამოსავალი. თავარია ჯამთელად ვიყოთ, თავარია პოზიტიურად ვიყოთ. ყოველთვის გამოსება გამოსავალი, იმიტომ რომ სამყარო სარკისებური პრინციპით მუშაობს. რასაც რა ენერგიებსაც გამოვასხივებთ, ხო, რა დამოკიდებულებას, რა ხასიათსაც ვიქნებით, ისეთი მოვლენები მოხდება ჩვენს ცხოვრებაში. ასე რომ ჩვენ თვითონ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორებიც, სცენარისტებიც და ოპერატორებიც. მოგესმით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება მიღებულ ინფორმაციაში, ინფორმაციის სანაცვლოდ. ვიდეოს ქვემოთ დააწკაბეთ, დალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, დამირეკეთ და დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. თქვენთვის გაიშლება ტარო ონლაინში. თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს. თქვენს თვალწინ. იქ არაფერი არ იქნება დამალული. ყველაფერი უნდა გითხრათ. ყველაფერს გეუბნებით პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. თქვენ უნდა იცოდეთ ყველაფერი. რატომ იცით? იმიტომ რომ ტარო ჩვენ გვაფრთხილებს. ამა თუ იმ სიტუაციაში, თუ ვთქვათ ნეგატიური რაღაც ინფორმაცია იქნება, ჩვენ შეგვიძლია რომ კორექცია შევიტანოთ აი ამ სიტუაციასა მიმართებაში. ან საერთოდ არ მივალთ იმ დროს, იმ სიტუაციაში, როცა თქვენ გეცოდინებათ, რომ რაღაც ცუდი რაღაცები მოხდება. ავერიდებით. გესმის და თქვენ ასე აირიდებთ თავიდან რაღაც უსიამოვნებას. ან და დაუშვათ რაღაც სიტუაციაში პირიქით ბედნიერება გელოდება და უცილებად უნდა მიხვიდეთ. ან სამსახურის შეცვლა მაგალითად, ზოგჯერ საჭიროა სამსახურის შეცვლა, ზოგჯერ არა. ამ ყველაფერზე ინფორმაციას მიიღებთ თქვენ ტაროდან. თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე მუშაობს ტარო. ეხლა კი დროებით მინდა დაგემშვიდობოთ, გისურვოთ წარმატება, ჯანმრთელობა, ორმხრივი სიყვარული და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.